საპარლამენტო ასამბლეამ დახურულ სხდომაზე სპეციალური კომუნიკე და ორი რეზოლუცია მიიღო. კომუნიკეში ნათქვამია, რომ მიუღებელი აგრესიული ქმედებების განხორციელება საერთაშორისო ურთიერთობებში და დაუშვებელია აგრესიული ქმედებების შედეგების დაფიქსირება. სუამის საპარლამენტო ასამბლეამ მხარი დაუჭირა ტერიტორიული მთლიანობის პრინციპის აუცილებლობას. სუამის რიგით მეოთხე საპარლამენტო ასამბლეის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ კონფლიქტები და ოკუპირებული ტერიტორიები იყო, რაც სუამის წევრ ქვეყნებს, საქართველოს, უკრაინას, აზერბაიჯანსა და მოლდოვას აერთიანებს. Мы, როგორც რეგიონული ორგანიზაცია, რომელიც მოიცავს ყველა მნიშვნელოვან თემას, რომელიც მოიცავს საერთო მიდგომას უსაფრთხოების მიმართ, საერთო მიდგომებს ენერგოტრანზიტის მიმართ, ეკონომიკური პოლიტიკის მიმართ, ამიტომ გუამი, როგორც ორგანიზაცია, წარმოადგენს მაღალი ღირებულებების მატარებელს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გუამში სრულფასოვნად განვითარდეს საპარლამენტო კომპონენტი, იყოს თანამშრომლობა ეროვნულ პარლამენტებს შორის. მეთავადორ იზულებით გადაადგილებული პირიმთიანი ყარაბაღიდან. იქ სომხეთმა მოაწყო გენოციდი. ამ ეტაპზე აზერბაიჯანში მილიონი დევნილია ყარაბაღიდან და ტერიტორიის 20% სომხეთის შეიარაღებულ ძალებს ოკუპირებული აქვთ. ისევე როგორც საქართველოში და მოლდოვაში ეს ნომერ პირველი პრობლემაა. სუამიც და სხვა ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციებიც უნდა ეცადონ, რომ ეს კონფლიქტები მშვიდობიანად გადაწყდეს. სანამ ეს არ მოხდება, ომის პოტენციური საფრთხეც იარსებებს. სუამში გაერთიანებული ქვეყნებისთვის ძალიან მტკივნეული თემაა კონფლიქტები, რომელშიც რუსეთი ერევა და არ ღვევს ყველანაირ საერთაშორისო ნორმებს. როგორც ჩანს, ტერიტორიული მთლიანობა ეს არ არის რუსეთისთვის მთავარი პრინციპი. უკრაინისთვის კი ეს მთავარი საკითხია, ისევე როგორც საქართველოსთვის. აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში შექმნილი ვითარება ჩვენთვის გაკვეთილია. რუსეთი მოქალაქეობას ანიჭებს სხვა ქვეყნების მოქალაქეებს მათსავე ტერიტორიაზე. ასე ხდება ყირიმშიც კონფლიქტის საფრთხე რეალურია.